ისოთ მოკლედ თუ არაპირებ დამოუკიდებელ თანაშს მაშინ შეკითხვასაც არა აქვს აზრი მარგველაშვილის ბეცხომ არ გაიზიარებ მაშინ ამ შეკითხვას მე დაგისვათ როდესაც დადგება მისი დრო თუ დადგება დამოუკიდებელ პოლიტიკურ თამაშს თუ წამოიწყებთ როდესმე წარმატებები თქვენ ძალიან დიდი მადლობა მაშასე ქართული ოცნების ლიდერი კახი კალაძე იყო ჩვენი სტუმარი ბატონო კახი ერთი რაღაც დამავიწყდა წეღან თქვენ საუბრობდით პიარზე ჩვენიო სუსტი ნაწილიაო ეხა ისე არ გაგიშვებთ ამ სტუდიიდა რომ არ თქვა ხვისი პიარის შესახებ შეიძლება დაგეთახმოთ თქვენ ხავ ძალიან მაგარი პიარი ეს ჩემი პირადი შეფასება არის მის მიმართ თქვენი პრესამსახურის ხელმძღვანელის მიმართ იმიტომ რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ენერგეტიკის სამინისტროსთან მუშაობა თქვენი პიარის მეშობი ჩვენთვის იყო კომფორტი ძალიან დიდი მადლობა მაშასე კახი კალაძეს ვემშვიდობები ისე ნამდვილად ვერ გაუშვებდი რომ მისი პრესცენტრის ხელმძღვანელზე არ მეთქვა ორი ოდესი თქვა იმიტომ რომ მართლა ძალიან რთულია განსაკუთრებით პოლიტიკური გადაცემის წამყვანებისთვის ურთიერთობა სამთავრობო სტრუქტურებთან და მართლა ძალიან დიდი როლი აქვს ამ შემთხვევაში პრესსამსახურს ახლა კი გადავდივართ